რამდენიმე თვის წინ გუდაური კობის საგზაო მონაკვეთზე გვირაბის შეკეთების დროს დაუდევრობით უნიკალური ბუნებრივი ძეგლი ტრავერტინის ველი დააზიანეს. საკითხის გამოძიება და ტერიტორიისთვის ძეგლის სტატუსის მინიჭება გარემოს დამცველმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა მოითხოვეს. ბუნებრივი წარმონაქმნის უნიკალურობაზე და სახელმწიფოს მხრიდან მისი დაცვის აუცილებლობაზე მხარეთა კომენტარები ჩვენს რეპორტაჟში. Რამდენიმე თვის წინ ყაზბეგის მუნიციპალიტეტში გუდაური კობის საგზაო მონაკვეთზე უნიკალური ტრავერტინის ფერდობის განადგურება ძველი გვირაბის რეაბილიტაციას მოყვა. მშენებლებმა გვირაბთან მისასვლელი გზა ტრავერტინზე გაიყვანეს, რამაც უნიკალური წარმონაქმნის ნაწილის განადგურება გამოიწვია. როგორც ჩვენთან საუბარში ადგილობრივი მოსახლეობა აცხადებს, აღნიშნულ ტერიტორიაზე სამუშაოები იმ შემთხვევაში უნდა გაგრძელდეს, თუ ტრავერტინის შენარჩუნება მოხდება. ფაქტით უცხოელი ტურისტებით შეშფოთებულნი არიან. ძალიან დიდი გზა გამოვიარე, რომ უნიკალური წარმონაქმნი მენახა. მიყვარს კავკასია. ადრე გზები იყო ჩაკეტილი და ვერ ვახერხებდი ჩამოსვლას. რაც შეეხება ამ სილამაზეს, ეს რომ გაფუჩდეს ძალიან სამწუხარო იქნება. ვინც ამ ვანდალურ ფაქტს ჩაიდეს, უბრალოდ მას ბუნება არ უყვარს. ტრავერტინები მთლიანად გაშავებულია, ანუ ეკოსისტემა არის მთლიანად განადგურებული. საბოლოო ჯამში მოხდა ის, რომ ერთ-ერთი ულამაზესი ნაწილი ეკოსისტემის სერიოზული ნაწილი თრუსოს ხეობაში განადგურებული. აფერი მნიშვნელობა მე მგონი ამას არ აქვს. ეს ისევე აღდგება ძალიან მალე. მწვანე ალტერნატივაში აცხადებენ, რომ საკითხთან დაკავშირებით ორგანიზაციამ სპეციალური რეკომენდაცია მოამზადა, რომელიც საქართველოს პარლამენტს გადაეგზავნა. ირაკლი მაჭარაშვილის ინფორმაციით, რეკომენდაციაში 16-მდე ობიექტი შევიდა, მათ შორის ტრავერტინის ფერდობიც მოხვდა. მწვანე ალტერნატივა გარემოს დაცვით უწყებებს აღნიშნულ ობიექტებზე ბუნების ძეგლის სტატუსის მინიჭებას სთხოვს. ტრავერტინი არის ბუნებრივი წარმონაქმნი, რომელიც თავისთავად არის გარკვეული უნიკალურობას შეიცავს. ბუნების ციკლის განადგურება, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. დაიწყეთ ესეთი კამპანია, 2000-ზე მეტ ადამიანმა მოაწერა სულ რამდენიმე დღეში. ამ ეტაპზე სულ 16 ობიექტზე მოასწარეთ და მუშაობა და გადავეცით საქართველოს პარლამენტს. ეს ფეხით სიარულია, რომ სურათისთვის ზემოთ აძრომა და ეს აზიანებს ამ პრავეტინებს, ამიტომ ხო საზოგადოებას რომ თავი შეიკავოს ამისგან. ყაზბეგის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე აცხადებს, რომ ტერიტორიაზე სამუშაოები მუნიციპალიტეტთან შეუთანხმებლად მიმდინარეობდა. გივი ქირიკაშვილის განმარტებით წლის ბოლომდე მუნიციპალიტეტის გამგეობა აღნიშნული ტერიტორიის კეთილმოწყობისთვის კონკურს გამოაცხადებს. ასევე შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც ტრავერტინის ფერდობს ძეგლის სტატუსს მიანიჭებს. ჩართულობა როგორ ყოფილიყო, შეიძლებოდა ამ ფაქტის თავიდან აცილება მეტოქზე. ჩვენთან შეიქმნა საერთოდ კომისია გარემოს დაცვის სამინისტროში, სადაც ჩვენ წარმომადგენელიც არის. მიმდინარეობს მუშაობა აღდგენაზე. კონკურს გამოვაცხადებთ ყაზბეგის მუნიციპალიტეტით ტერიტორიის მოწყობა. ბუნებრივი ძეგლი საუკუნეების განმავლობაში იქმნება ტრავერტინი, იგივე რაც მღვიმეებში სტალაქტიტები და სტალაგმიტები. ტრავერტინი მიწის ზემოთ წარმოიქმნება, შეიცავს მეტალებს, ხოლო სპეციფიური ფერი ჭარბი მჟავიანობითაა განპირობებული. საქართველოში ტრავერტინი კარგადაა გამოხატული თრუსოს ხეობაში, პატარა ლიახვის სათავესა და მდინარე ლეხურას ხეობაში.